პირველ რიგში უსამძਿਰებ თამას გიუნტურის ოჯახს და ახსGLOBALS ამ საშინა ტრაგედიას. ოკუპაცია არის ის, რასაც არ უნდა შევეგუოთ. არ უნდა შევეგუოთ ფაშისტურ დამოკიდებულებებს საქართველოს მოქალაქეებისადმი. არ უნდა შევეგუოთ ფაშისტურ ანკლავებს, ეგრეთ წოდებულ აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის სახით. მეორე მხრივ უნდა გავაცნობიროთ, რამ გამოიწვია ის, რომ დღეს ესეთი მძიმე მდგომარეობაა ამ ტერიტორიებზე და მის მიმდინარე ეგრეთ წოდებულ სასაზღვრო ზონზე. ეს მემკვიდრეობიც მიიღებული ჭრილობებია, რომელიც ჯერ კიდევ 90-იანი წლებიდან ხოლმე შემდეგ უკვე სააკაშვილის პოლიტიკის დარატოვარია. 1990-იანი წლების ისტორია სხვა ისტორია, სააკაშვილის პერიოდის ისტორია ის სხვა ისტორია. საქმე იმაშია, რომ დროშების ფრიალს, ფსევდომილიტარიზმს, პიარ აქციებს, ავენტიურიზმის პოლიტიკას, რომელსაც ატარებდა სააკაშვილი, ყოველთვის თავდება იმით, რომ კარგავ ტერიტორიებს, თან თელრიკ ტერიტორიებს უბრალოდ თმობს. ჩერაღებას უტოებ პტერს და ამის შემდეგ მილიარდელი მინისტრები გიჩდება, რომლებიც მერე სხვადასხვა ტელევიზიებს აფინანსებენ. სტრატეგიულ ობიექტებს გადასცემ რუსელს და ეს ყველაფერი ხდება დროშების ფრიალეს, ვაშასა და მიშა მაგარიას ძახილის ფონზე. თემურ ლენგის შემოსევების დროს, ქართლი მეფეების, ბაგრატ მეხუთესა და გიორგი მეშვიდეს დროს, ჩვენ ხვდება ერთი უნიკალური ნიმუში, ჩვენ მეფეების აზროვნებიდან. როდესაც თემურ ლენგი წერს, რომ თქვენ დამარცხიতো და თქვენ აღმერთ thua ვერგიშველაო, ქართლი მეფეები წერენ რო ჩვენ იმიტომ დამარცხდით, რომ წოდულები ვართ, რომ არ ყოფილიყავით ესეთები, ვერ ჩვენ და ვერავინ დაგوامარცხებდა. ჩვენი წოდების გამო დაგვსაჯა ღმერთმაო. ნახე, დამარცხებას ქართველები არ ასოხებს, არამედ საკუთარ თავს, საკუთარ წოდებს აბრალებდნენ. ეს მიდგომა არის სწორი მიდგომა. ჩვენ შეგვაჩვენეს იმის ფიქრს, რომ ჩვენ მოქმედებაში არ უნდა ვეძიოთ შეცდომას, ხოლო ყველაფერი მტრის ბრალია. ხო, ჩვენ მართლლებები, მაგრამ მოსუსურები ვართ. ამას აკეთებდა სააკაშვიის ხელისუფლება, რომელიც გვეუბნებოდა, რომ მისი დანაშაული აფ ყოველფერში არ არის, მაგრამ ყოველფერი ვერაგი იმწრის ბრალია. მაგრამ იმ დროს, როდესაც ტერიტორიები იკარგებოდა და მშვიდობიანი მოსახლეობა მიატოვეს ტერს, სწორედ ამ დროს დიძდებოდა ის პოლიტიკური 엘იტა, რომელიც ეხლა გვეუბნება, არ გადააფასოთ, არ მოახდინოთ ანალიზი, ყოველფერი რუსეთის ბრალიაო. ეს 엘იტა დღეს იგივეს გვეუბნება, არ გადააფასოთ. არ გამოსწორდე. იგი შეცნობები დავში, იგიო კაზაცრობაში გაყავით თავი და თან ფიქროს რომ ამით რაღაც პოლიტიკური ქულას და ქონებას დააგროვებს. ჩვენ ყველას ნანახი გვაქვს ეს ფეუდომილიტარისტული შემართება, დროშების ფრიალი, რომელმაც არაფერი მოგვიტანა, გარდა იმისა, რომ რამოდენიმე ნაძერალას გაოპრავა ქვეყნის ინტერესების ჩაბარება. ჩვენ აუცილებლად დავებრუნებს ჩვენ ისტორიულ ტერიტორიებს. ეს დროის ამბავია, მაგრამ ჩვენ ამას შევიძლებთ ხოთ მაშინ, როდესაც უკეთესები ვიქნებით. როდესაც იმ პოლიტიკას კი არ ვაწარმოებთ, რასაც აქამდე არაფერი სასიკეთო არ მოუტანია ჩვენთვის, არამედ ცუს ხواس, ამ სხვა პოლიტიკას კი ჭირდება დიდი მასშტაბით ყურება. აი ისე, როგორც ჩინეთი უყურებს ტაივანს. არ უნდა აღჩქარდეთ, არ უნდა აღყოთ ავანტურიストებს. დადგება ის გეოპოლიტიკური რეალობა, რომელიც ჩვენ წისქულზე დაასხავს ყალს და სწორი პოლიტიკით ყველა კარტოლი აესრულოს მის ან უკრაოსნებას. გაერთიანებულ საქართველოს